დიახ, მიხეილ სააკაშვილის დაფუძნებული პარტია ყრილობისთვის ემზადება. ყრილობამდე 2 დღით ადრე ნაციონალური მოძრაობის წევრების მიერ გაკეთებული განცხადებები მიანიშნებს, რომ ნაციონალური მოძრაობა პარტიის შიდა ტრანსფორმირებაზე მუშაობს და ეს არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური ცვლილებები. აქცენტები კეთდება მმართველობითი სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით, როგორც პარტიაში ამბობენ ნაციონალურ მოძრაობას თავმჯდომარე აღარ ეყოლება, ასევე განსაკუთრებული ყურადღება მახვილდება იმასთან დაკავშირებით, რომ ძლიერდება წევრობის ინსტიტუტი, როგორც პარტიაში ამბობენ, უნდა გაიზარდოს პარტიაში გამჭვირვალობა, შიდა სამართლიანობა და არ მალავენ მიხეილ სააკაშვილის დაფუძნებული პარტიის წევრები, რომ მთავარი მიზანი ამ რეფორმების არის ის, რომ პარტიამ განაწყენებული თუ დაკარგული ამომრჩევლები დაიბრუნოს. მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნება იმისათვის, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობა კიდევ უფრო მეტად მიმზიდველი გახდეს, კიდევ უფრო მეტად ძლიერი, მებრძოლი პარტია გახდეს, ბევრად უფრო მეტად სახალხო, ბევრად უფრო მეტად დემოკრატიული, ბევრად უფრო მეტად გამჭვირვალე და ამითი უზრუნველყოფილი იყოს ბევრად უფრო მეტი სამართლიანობა პარტიის შიგნით, პარტიის წევრები შემოწირულობის სახით, როგორც პარტიის საწევროს გადაიხდიან და აქედან გამომდინარე დაეხმარებიან პარტიას იყოს ყველაზე დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, ისე როგორც ეს არის მთელ მსოფლიოში, ცივილიზებულ სამყაროში, ფინანსურად დამოუკიდებლობა ნიშნავს ყველანაირ დამოუკიდებლობას, ძალიან ბევრ ჩვენს მომხრეს, რომელიც შედარებით ასე ვთქვათ პასიური არის, უკან დაგვიბრუნებს, ან ვინც შეიძლება წავიდა და კვლავ ვთქვათ აქვს სურვილი ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იბრძოლოს საქართველოს გადარჩენისთვის, ისინი დაგვიბრუნებიან, ახალი ადამიანები მოვლენ, პარტიის თავმჯდომარეს აღარ ავირჩევთ დიდი ალბათობით ამ ყრილობაზე, რადგანაც გვინდა რომ აღარც თავმჯდომარე ავირჩიოთ ისეთი ფორმით, როგორიც ახლა არის და აღარც გენერალური მდივანი და გვინდა იყოს ერთგვარი მმართველობითი საბჭო, რომელიც შეასრულებს ამ ფუნქციას, რა თქმა უნდა, კანონმდებლობიდან გამომდინარე აუცილებელია ერთი ადამიანი იყოს, რომელიც ფორმალურად პარტიის სახელით გარკვეულ დოკუმენტებზე ხელს მოაწერს და ასეთი ადამიანი იქნება შერჩეული, მაგრამ ეს იქნება ტექნიკური ფუნქციის შემსრულებელი და არა იმ სტატუსით, რაც აქამდე ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას თავმჯდომარეების სახით. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ემზადება, რომ გადავიდეს ჰორიზონტალურ მმართველობაზე, მეტი პასუხისმგებლობა ჩვენს წევრებთან, ამომრჩეველებთან, გულშემატკივრებთან, გამჭვირვალობა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კოლექტიური გადაწყვეტილებები არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ ეს ბრძოლა გავაგრძელოთ. ყრილობამდე 2 დღით ადრე აქტუალურია კითხვა, ხუთში იქნება თუ არა ყრილობაზე ნაციონალური მოძრაობის უკვე ყოფილი თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა. ეს კითხვა დღის წესრიგში განსაკუთრებით მას შემდეგ დადგა, რაც საზოგადოებამ ღია დაპირისპირება იხილა ბოკუჩავასა და პეტრე ცისკარიშვილს შორის. პარტიაში ამბობენ, რომ არ არსებობს არგუმენტი, რა არგუმენტითაც თინა ბოკუჩავა 5 აგვისტოს ყრილობას არ დაესწრება. ძალიან უცნაური იქნება თუ არ დაესწრება, მე მოლოდინი მაქვს რომ დაესწრება, რა თქმა უნდა, რაც ვითომეტეს რომ გენერალურ მდივანმა ცილაპარაკა და მეგონი თინას არ უარყვია, რომ სწორედ იმის მიხედვით შეირჩა საბოლოოდ ყრილობის თარიღი, რომ თინა ნამდვილად თბილისში ყოფილიყო. თუმცა ეს ნამდვილად არ ნიშნავს, რომ ქობულეთიდან თბილისში ჩამოსვლა პოლიტიკური საბჭოს ხომაზე დასასრებად არ იყო შესაძლებელი. 5-ში, როგორც ვიცი, ფიზიკურად თინა თბილისშია და ძალიან გამიკვირდება, კიდევ უფრო მეტად გამიკვირდება, მან რო ვერ მოახერხოს, ან არ ისურვოს მისი პარტიის ყრილობაზე მოსვლა. ნაციონალური მოძრაობის რიგით მე-13 ყრილობა 5 აგვისტოს სასტუმრო ჰუალინგში 3 საათზე არის დაანონსებული. ჯერჯერობით უცნობია, როგორი არის თინა ბოკუჩავას პოზიცია, იქნება თუ არა ის პარტიის ყრილობაზე.